ადგილობრივ თვითმართველობასთან ერთად შემოვაწყოთ საქველმოქმედო გამოფენა გაყიდვა, რომელშიდაც წარმოდგენილი არის ბავშვების ნამუშევრები. Педагогთა გადამზადების პროგრამის გადამზადების მიხედვით USA's და PH International-ის დაფინანსებით შეიქმნა მოხალისეთა ჯგუფი, რომელიც ვრცელდება ზესტაფონის მასშტაბით. ამ აქციაში აქტიურად არიან ჩართული სკოლები, ზესტაფონის ნომერ 3 საჯარო სკოლა, ნომერ 4, ნომერ 6, ნომერ 5 საჯარო სკოლები. ეს პირველადი აქცია ეს და ვაპირებთ, რომ მასშტაბური გავხადოთ უფრო და არაერთხელ ჩავატაროთ ასეთი აქციები.